გამარჯობა ლევან, მოგესალმებით მაყურებლებს. მე ვარ პავლე მგელაძე. დღეს ჩემთვის ძალიან უჩვეულო ფორმატში ვიქნები, რადგან მექნება საუბარი ლევანთან, რაღაც ინტერვიუს ფორმატში, რადგან მე არც ჟურნალისტი ვარ და არც გამოცდილი ინტერვიუერი, უბრალოდ ვილაპარაკებთ იმ საკითხებზე, რაც მგონია რომ მნიშვნელოვანია დღეს არამარტო საქართველოსში, არამედ გლობალურად. და შემდეგ გვეცდებით რომ რაღაც საკითხები ავხსნათ და ჩემი აზრი დავაფიქსირო, არის რაღაც საკითხები, რასაც ლევანს არ ვეთანხმები, რასაც ბოლომდე ვერ გებულობ და მინდა რომ აი ჩემი და ჩემი მეგობრების, რასაც ვეწინააღმდეგებით მის გამოსვლებიდან, ის საკითხები ბოლომდე განვიხილო და დავრწმუნდე რომ ეს მართლა ისეა როგორც მე მესმის თუ რაღაც ვერ გავიგე. თავიდან რომ დავიწყოთ ჩვენი პირველი შეხება, მე 2005 წელს გავდიოდი ჯიპაში რაღაც მენეჯმენტის კურსი თუ რაღაც უაზრო კურსი მქონდა აღებული და ერთ-ერთ ესე მოწეულ სტუმრად ყავდა ლევანი და მაშინ ლევანს არავინ არ იცნობდა, ბევრი არავინ არ იცნობდა, რადგან არ იყო არც საჯარო ფიგურა, არც პოლიტიკოსი და ასე შემდეგ. და რომ მოვიდა და დაგველაპარაკა, დაახლოებით 1-2 საათი ნახევარი ლაპარაკობდა, ამბობდი რომ რა ქნა ამ ადამიანმა ესეთი, რომ ყველაფერი შეძლო, რაც მე მაინტერესებდა რა. ანუ რა იყო ეს? ბიზნესში ძალიან წარმატებული, ამერიკაში ნასწავლი, უკარგესი ოჯახით და რა ვიცი, ძალიან დიდი საქველმოქმედო ისტორიით, ხო, რაც ხა ძალიან ბევრმა არიცის რა. და მე რო დავიწყე ზევნაი ლევანისგან გავიგე პირველად ემურის უნივერსიტეტის შესახებ და მე ძალიან მომინდა რომ მე სხვა ემურის კურსდამთავრებულებს მომნახე და ამბობდი რომ რაღაც უცნაური ხალხი გამოდის ამ ემურიდან და მაქინა დავიწყე მე ფიქრი უნივერსიტეტზე. დღეს მინდა რომ ლევან შენ ცხოვრებას ეტაპობრივად მიუყვეთ რა და რაღაც საკითხები გავიაროთ და პირველი რაც მინდა კითხო არის რომ შენ გამოსულებში და ვიდეო მიმართვებში ხარ ძალიან სერიოზული. ყოველთვის ძალიან სერიოზული და ძალიან ესეთი გულჩათხრობილი საუბარი გაქვს და მეგობრებიდან და არამარტო მეგობრებიდან ვიცი რომ საკმაოდ ესეთი იუმორით სავსე ადამიანი ხარ და ან ესე მსუბუქადაც ეკიდები რაღაც საკითხებს რა. და ლევან, აი შენთან შეხვედრამდე მე ვესაუბრე შენ ძალიან ახლო ადამიანებს და ესეთი სიტყვები მითხრეს რომ აი ციტირებ, ლევანი იყო მოძველ ბიჭო ტიპი და როდესაც უფროს კლასელებმა სკოლა დაამთავრეს, ის ლევანს გადააბარეს. შენ სწავლობდი პირველ გიმნაზიაში და იქნებ იმ ადამიანებს, ვისაც დღეს საერთოდ არ ესმის სკოლის გადაბარება, რას ნიშნავს, აუხსნათ ძალიან მოკლედ და თქვათ, აი რა პასუხისგებლობა მოყვებოდა ამას? ხო, მე ჩემი თავი ძველ ბიჭად არასდროს არ აღმიქვია, მაგრამ ნუ სპორტსმენი ვიყავი და ბიჭობაში რაღაც ჩემი ის მქონდა ალბათ კაცობის ელემენტები და ჩემთვის სრული მოულოდნელობა და შოკი იყო, როდესაც ეს მოხდა, ეს მართლა იყო. და არც ვიცოდი რა უნდა მეკეთებინა და ერთადერთი რაც გავაკეთე, აუგრძალე ასე ვთქვათ ჩხუბი სკოლაში და ვთქვი რომ სანამ მე ეს პოზიცია უფროს კლასელებმა მანდეს, მე ვგრძალავ ჩხუბს ვთქვათ ჩემი ჩარევის გარეშე. ხა მესმოდა რომ შეურაცხყოფის შემთხვევაში ბიჭებს შორის ეს ძალიან ძნელი მოსათმენია, მაგრამ მიმაჩნდა რომ ყოველთვის საუბრით შეგვიძლია დავალაგოთ და შევარეგოთ ხარეები და შეიძლება ითქვას რომ პრაქტიკულად ეს ერთი წელი, როცა მე უფროს კლასელი ვიყავი, ჩემს მეგობართან ერთად, სხვა შორის ერთ-ერთ პარალელურ კლასელთან ერთად, რომელსაც ეს ტვირთი ერგო, ეს აგრძალვა საკმაოდ ეფექტურად მოქმედებდა და დაირღვა როგორც მახსოვს მარტო ერთხელ, როცა მე ავად ვიყავი და მე ეს მივიჩნიე უხეშ დარღვევად, თქვათ, იმ შეთანხმებისა, რომელიც იყო და ძალიან გაუბრაზდი ამის გამო, მაგრამ ეს როლი, ეს ფუნქცია მე გამოვიყენე, ნამდვილად არაფერს არ ვამეტებ მაშინ სწორედ ამისთვის რა, რომ შემემცირებინა ქუჩაში, სკოლაში, სკოლის გარშემო ძიძგილაობა, ჩხუბი და ყველაფერი ის, რაც მე მიმაჩნდა რაღაც აუცილებელ ნაწილად ცხოვრებისა, მაგრამ ძალიან არასასურველად. ეხა მე ვინც ამ ხაზს გაყვა, ვინც ამ გზას გაყვა, რა თქმა უნდა ძალიან იზარალა და ემსხვერპლა აი ამ
თელ პროცესს. ჩემთვის ეს სრულად უცხო გარემო იყო და წარმოუდგენელიც იყო, რომ მე ქუჩას, ასე ვთქვათ, გავყოლოდი. Და ამიტომ სტუდენტობაში, რა თქმა უნდა, ეს ასპექტი ჩემი ცხოვრებისა საერთოდ აღარც კი გამოვლენილა. არის ეს კლიშე, რომ თითქოს კიდევ ერთხელ ქუჩა რაღაცას ძენს ადამიანს, მაგრამ ჩემი გამოცდილება მასთან მკვეთრად ნეგატიური იყო, სწორედ მან შეხვდი მე პირველად არაგულწრფელობის და არაკაცობის მაგალითებს, რომლებიც ესე ძალიან გულს მიკლავს და არ მიყვარს და ამიტომ ჩემთვის ეს უცხო გარემო იყო. თუმცა ვაჟკაცობა, ღირსება, დაცვა მეგობრის, დაცვა სუსტის, დაცვა ქალის, ეს რა თქმა უნდა ჩვენი აზრდის ორგანული ელემენტებია, რომლებსაც ვერსად ვერ გავექცევთ. რამდენად არის ლევან აი დათმობის კულტურა დღეს რა საქართველოში პრაქტიკულად არ არსებობს. აი ქუჩაზე არავინ არავის არ უთმობს, მანქანით მოძრაობისას არავინ არავის არ უთმობს და თუ ვინმეს დაუთმე, უფრო სუსტი ჩანხარ ვიდრე რაღაც სულგრძელი, ხო? აი რამდენად არის ეს ქუჩიდან წამოსული რა. და არა მარტო კაცებზე, მე ქალებიც არ მithმობენ რა და ძალიან აგრესიულად მექსევიან, როდესაც სიტყვაზე რაღაც ეს სიტუაცია, რომ არიცის ორმა ავტომობილმა რომელმა გაატაროს ერთიან მე. ეგ ქალაქური გაგოიმების შედეგია. ანუ სოფლორ კულტურაში პერეკით არის. უფრო მაღალი კულტურა არის სოფლორი კულტურა, როცა ადამიანი ადამიანს ესალმება, რომაც არიცოდეს. არიცნობდეს, აი მე ჭალაში, ჩემს დედულეთში, როცა ჩავდივარ ქუჩაში, როცა მოვდივარ სოფლის ქუჩაში, ხო? უცნობ ადამიანს რო ხედავ, ყოველთვის ვესალმებით ერთმანეთს და ქალაქური კულტურა, ქაჯური კულტურა. პირიქითა, ანუ ხალხს გონია, რომ სოფლური კულტურა არის ქაჯური და ქალაქური არის სვეცკი, ასე ვთქვა და სინამდვილეში პირიქით არის ადამიანი ქალაქურ კულტურაში, ეხა იყო ქალაქი, რომელშიც ყველა-ყველას იცნობდა და იოსებ გრიშაშვილი თავის ლექსებში ემშვიდობებოდა მას და მისტიროდა და დოდო აბაშიძე მის დაცვას ცდილობდა ყურის ახევის ინსტიტუტის შემოღებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეხა მილიონნახევრიან ქალაქში ეს სრულიად წარმოუდგენელი. ადამიანი სახეს კარგავს ორგანული ყოფისა, სიმშვიდისა, რაღაცნაირი თავაზიანობისა, რომელიც ოდითგანვე ახასიათებს და ყველა კულტურას, არა მარტო ჩვენსაც, მაგრამ განსაკუთრებით კი ქართულს. და ეგ ყველაფერი იკარგება და ითქვიფება. ეხა მაგალითად რაგბის როცა ვთამაშობდი, მაშინ რაგბის ვეძახდით. ჩემ ბავშვობაში სულ რამოდენიმე გუნდი იყო და ეს ძალიან ისეთი სპორტი იყო, რაღაც კაცური და ზრდილობიანი და სუცდილობთ ახლა უფროსთაობის რეგბისტები, მორაგბეები, რომ შევინარჩუნოთ ეს კულტურა. მაგრამ მაშინ შეიმჩნევა ეს შემოვარდნა და ინტრუზია, ამ სრულად მიუღებელი რაღაცა დამოურიდებელი, არაფერს არ დამთმობი ფსევდოკულტურისა. არა მხოლოდ თქვათ რაღაც იმ სამწუხარო კონფლიქტებში, რომლებიც თქვათ უმცროს უფროსობის უცოდინარი ხალხის განმოდის, არამედ ელემენტარულად აი მიხვალ თქვათ ბავშვების რაგბის გუნდის ვარჯიშზე და შეესწრები ასეთ სურათს, რომ დედა დგას თქვათ და დედები სარბენი ბილიკის გასწრივ, ანუ აუტის ხასთან და ყვირიან ხმის ჩახლეჩვამდე გულშემატკივრობენ თავის შვილებს და ჩვენ ახლა ეს უფროსთაობის მორაგბეები უხსნით ხოლმე, რომ ბავშვების რაგში განსაკუთრებით ჩვენ გულშემატკივრობთ ორივე მხარეს. და როცა შენ გახარ და კივი ხარ, რომ დაეჯახე, წააქციე, მოკალი, ნუგეშინია და საჯს უყვირი ხარ და მწვრთნელს უყვირი ხარ, მე მაგის მომსწრევ ყოფილვარ, ნუ რაღაც კატასტროფაა რა. ამიტომ გეთანხმები, რომ კულტურის დეგრადაცია აშკარად შეინიშნება. ო და დათმობა უნდა ვისწავლოთ რაღაცნაირად, მაგრამ არ მინდა სკოლას მოვწყდე რა, მინდა გითხო. გავიხსენოთ. გავიხსენოთ. შეიძლება გავიხსენოთ. კი, არ ვისწავლოთ, გავიხსენოთ. ხო, ალბათ ვისაც დავიწყებულიც არ გვაქვს, იმათმა უნდა ვისწავლოთ კიდეც რა. ანუ არ მინდა სკოლებს ძალიან მოვწყდეთ, რადგან მაინტერესებს, აი ერთ-ერთ ყველაზე კარგ სკოლაში დადიოდი თბილისში და მთლიანად საქართველოში.
და რა იყო ის ასპექტები, რაც არ მოგწონდა და დღემდე არ გამოსწორებულა სკოლაში? იმიტომ რომ მე სასკოლო განათლებას, რასაც აი ზოგადი განათლება არის, ხო, რასაც მე მას ეძახიან სასკოლო განათლებას, მაგის ბევრ ასპექტს ვეწინააღმდეგებ, მათ შორის შეცდომებზე ბავშვების თუ მოსწავლეების დასჯას, ხო? აი რა იყო ისეთი ასპექტი, რაც ლემას არ მოსწონდა მაშინ და ალბათ მერე უკვე როცა შეინი სკოლა და აფუძნე კიკეთის, ანუ ეკობ გოგებაშვილის სახელობის სკოლა იქ გაითვალისწინა. იცი რა, მომწონდა ის, რომ ყავდა ხშირ შემთხვევაში ფენომენალური მასწავლებლები, რაღაც არაჩვეულებრივი პიროვნებები, რომლებმაც შეძლეს არამარტო საგნის შეყვარება, არამედ ბევრად მეტიც მოქცეს, ვიდრე ვთქვათ იმ საგნის პროგრამით განისაზღვრებოდა. შოთააბაიშვილი, ფიზიკის მასწავლებელი, ჩვენი ლეგენდარული, თან პირველი სკოლა, ტრადიციული სკოლა იყო, რომელშიც მე მესამე თაობა ვიყავი, ანუ ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი კლასელები იყვნენ, დედა ჩემი და დეიდა ჩემი მან სწავლობდნენ, мама ჩემი მეშვიდე ვაჟთა გიმნაზიაში, ეხა რო 53 სკოლა ქვია და მე და ჩემიდაც სწავლობდით მაგ სკოლაში და მაგ სკოლას რაღაც ძალიან ღრმა ტრადიციები ქონდა, ზოგჯერ საყვარელი და სასაცილო, არც ვიცი ეხა დღემდე შენარჩუნდა თუ არა, მაგალითად ყოველ წელს პირველ კლასელები ნულ კლასელებს ატყუებდნენ, რომ ილია და აკაკი ღამის 12 საათზე ჯოხს ცვლიან სკოლის ბაღში რუსთაველზე და თუ ბიჭი ხარ, უნდა გამოიპარო ამ სახლიდან და უნდა ჩაუსაფრთე, რომ შეესწრო ამ ჯოხის გაცვლას აკაკისა და ილიას შორის, სამყავარჯნისა. და აი ესეთი მითებით და ტრადიციებით იყო დაძეძგილი არამარტო სკოლა ჩვენი, არამედ მთელი ჩვენი უბანი, ხო? შენ რა მოგატყუებს ლევან? ოპერის ქვეშ. პირველ კლასელებმა, ნულ კლასელი როი. მე მაგასი მოუტყუდი. გაიპარე. მე მაგასი მოუტყუდი და გამოვიპარე. კი, გამოვიპარე, მე ზუსტად სკოლის უკან ცხოვრობდი. და ჩემს რომანში, რომელიც არ დამიმთავრებია, რომელსაც ემიგრანტი ქვია და რომელსაც ღმერთმა თუ ინება, როდესმე დავამთავრებ, ეს რომანი აი ამ ეპიზოდით იწყება, იმიტომ რომ მე გამოვიპარე ჩემი სახლიდან ამის 12 საათამდე, ცოტა უფრო ადრე და სკოლის ბაღში აი ამ წვანე ხის მასიურ სკამზე ჩამოვჯექი, რომ მენახა, მაშინ ეს შეიძლებოდა ისეთი ქვეყანა იყო, რომ ამე ბავშვ ქუჩაში შეელო, გაელო, თუმცა მაინც სახიფათო იყო და ჩამეძინა, ანუ 12 საათს ვერ იმას ვქენი, ვერ დაუცადე და გამეღვიძა ბევრად უფრო გვიან. და შეშინებულს და მე დავბრუნდი სახლში და ეს ერთ-ერთი ესეთი კაფიო შტაბეშტილება იყო ჩემი ბავშვობისა, ისევე როგორც ანუ გამოტოვე ჯოხის გაცვლა. ხო, ვერ მივხვდი, თან არც ის მახსოვდა მანამდე რომელს ეჭირა და შერცხვენილი დავბრუნდი სახლში და მეორე ღამეს ვერ გაუბედე ეგ და ანუ ესეთი ტრადიცია, ისევე როგორც თქვა ღამე მთაწმინდის პანთეონზე ასვლა და ჩემს საყვარელ პოეტებთან საუბარი, ეს რაც წარმოუდგენელია თქვა დღევანდელ ამ ჯოჯო ხეთურ რიტმში მაცხოვრებელი მოქალაქისთვის, ხო? მაგრამ იმას ვამბობდი ჩემო პავლე, რომ მასეთი ამბებით და გარდამოცემებით დაძეძგილი იყო მთელი მთაწმინდის უბანი, მთელი რუსთაველი. ხა მაგალითად ოპერის ბაღის ორივე მხარეს აქეთ და იქით იყო ერთ-ერთი იშვიათი საჯარო უკაცრავად ამ სიტყვისთვის აპირფარეშო, ხო? და კაცების მხარეს, რომელიც ოპერის ფასადისკენ თუ დადგებოდი, მარჯვენა მხრიდან იყო, ერქვა ბელმონდო. და რატო ერქვა ბელმონდო? ეხა მაგას არ მოუყვები, ცოტა ისეთი უხეში სახუმარო ისტორია ჟან-პოლ ბელმონდოზე, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს. მაგრამ ესეთი მითია, ლეგენდა და ვინც არ იცის აი ჩემ თაობაში რატო ერქვა მაკდოალეც ბელმონდო, ის ჩემიანი არ არის რა, ჩემი წრის კაცი არ არის, იმას ახსნა არ ჭირდება. ხო და აი ესეთი ტრადიციული თქვა, ხო ასენ უკვე შემდგომი თაობა ხარ და თქვა აი ესეთი ტრადიციული ანგებოდა ის თბილისი სოლოლაკშიც, ვერაზეც, მთაწმინდაზეც და ნუ ვაკეშიც, რომელიც ესეთი ახლა დაშენებული, მაგალითად ბაბუაჩემს ეპიფანე ვასაძის, რომელიც ძალიან გამოჩენილი
მეცნიერი იყო ბიოლოგიაში და ვერაზე ცხოვრობდა. Როცა შესთავაზეს, როცა ვაკის მშენებლობა დაიწყო, კერძო სახლი შესთავაზეს, როგორც დიდ მეცნიერს და მას უთქვამს, რომ აქ ტყეში რა მაცხოვრებსო. Da იგივე უთქვამს თურმე საოცარი დამთხვევა 37 წელს დახრეტილ ჩემ დიდბაბუას დედის მხრიდან ლევანის მამას ზიო ჯანდორიშვილს რომელიც ვარაზისხევის პირზე ცხოვრობდა სხვა შორის ჩვენ ნაცავები ბიძაჩემ თემურ ჯანდორიშვილი ეხლაც იქ ცხოვრობს და როცა შეუთავაზებია ციო ბაბუასთვის ვაკეშენდებაო და იქ საცხოვრებელი ზუსტად იგივე უთქოს მაგაც მაგ ტყეში რა მოცხოვრებს. ასე მეორე ვაკის ამომრჩეველი და ტრადიციული. აქამდე მე მგონი ბევრი არ ყავდა, მაგრამ ეხა ვიც ყავდა. ხო, საერთოდ დავკარგე. ხო და ანუ ჩვენია ეს ესეთი და არ შეიძლება ამ შენი წარმომავლობით რაღაცა ყეყეთობა და ტრაბახი, იმიტომ რომ შენ არაფრითის არ დაგიმსახურებია. ანუ ადამიანი რომელიც ტრაბახობს თავისი რაღაც მემკვიდრეობით ან წარმომავლობით ის ფუჭად ირჯება, იმიტომ რომ შენ რა ქენი რომ მაგისთვის, შენ ეს შეხვდა, ამიტომ შენ მაგას უნდა შეხვდე როგორც რაღაც დიდ პასუხისმგებლობას, რომ შენ რაღაცის გაგრძელება ხარ, რისი სახეც არ უნდა დაიკარგოს, რისი ადათი და წესის და ნირიც არ უნდა დაიკარგოს, რაც არ უნდა მოხდეს, რა. კარგი, ისე სკოლას რო დაუბრუნდეთ, რა, ისე სკოლას რო დაუბრუნდეთ, აი დღეს საქართველოს სანამ ჩვენი შეხვედრა დაიწყება და მე რაც ინფორმაცია მოვიდა, დაახლოებით 50,000 მასწავლებელია, ხო? Da ერთ-ერთ ჩვენ გამოსვლაში ანდრე მაქვს ნანახი ამბობდი, რომ ფიზიკის მასწავლებლების 2%-მა ჩააბარა რაღაცა მასწავლებლის გამოცდა, ხო? ალბათ ფიზიკის გამოცდა, დიახ. ხო, რაც გულისხმობს რაღაცა ზოგადი ფიზიკის განათლების სამინისტროს მიერ მოწყობილი, დიახ. ხო, აი ერთი არის რომ მასწავლებლების დიდმა ნაწილმა შეიძლება კარგათაც არ იცოდეს ის, რასაც ხვებს ასწავლიან და მეორე არის რომ შეიძლება კარგათ იცოდე და გადაცემის უნარი, გადმოცემის უნარი არ გაქვს. აი მე ხა რეალობას რასაც ხედავ აი სკოლის მოსწავლეებს რო ვესაუბრები ძალიან ელემენტარულ რაღაცებზე და მათ შორის უნივერსიტეტი რაც მე გადავალ ხო აი ძალიან ელემენტარული რაღაცები არიციან თუმცა ეს ხალხი და მათი მშობლები ეს ბავშვები და მშობლები მშვიდად არიან რომ სკოლაში დავდივარ რა ხომ არ აჯობებს რომ საერთოდ არიაროს ბავშვმა სკოლაში. რა, იმიტომ რომ ხა მე ოღონდ აი აქ უნდა გავმარტო, რა, იმიტომ რომ მე ძალიან ისეთი სამბავი მოდის ხოლმე, რომ აი პავლეს ყველა სკოლას ეწინააღმდეგო. მე მომობ, რომ თუ ამერიკულ აკადემიაში დადიხარ, ასე ადღაც ისეთ კერძო სკოლაში, სადაც ბევრი კარგი მასწავლებელი ყავთ მოყვანილი და სისტემას ვარ გადა ასე შემდეგ. კი ბატონო, მე იმასთანაც ბევრი პრობლემა მაქვს, მაგრამ მაგაზე არ ფსარო. მე მომობ, რომ 68% ადამიანების არ ცხოვრობს თბილისში, ანუ რეგიონებში ცხოვრობენ და იქ სკოლების დონე კიდევ უფრო ცუდად არის. ყველაზე არ მომ ასევე ვიდრე თბილისში. ხო, აი თბილისში სკოლა დამთავრებულ ბავშვებს რომ მარტივ ელემენტარულ კითხვებს უსვამ, აი ზოგადი განათლების კუთხით მათ არაფერი იციან და ხომ არ ჯობია ისე ვიმეორებ კითხვას, რომ საერთოდ არ ვიაროთ სკოლაში. აი ძალიან რთული კითხვაა თემო პავლე და რამოდენიმე პასუხი შემიძლია გაქცე. ჯერ ერთი ვთქვათ რომ სკოლა არის სოციუმი, ანუ ის არა მარტო ის ადგილია რომელს სადაც შენ ფიზიკას და მათემატიკას უნდა სწავლობდე, არამედ შენ თანატოლებთან ურთიერთობასაც უნდა სწავლობდე, ხო? და ამაში არის თავისი პლუსებიც და მინუსებიც, იმიტომ რომ თუ შენ ბავშვს მოწყვიტავ ამ სოციუმს, ჩასვავ ბეტონის გალიაში, რომელსაც ბინა ქვია, წახვალ სამსახურში, დატოვებ კომპიუტერთან, რა გარანტია გაქვს, რომ იმისგან რაიმე კარგი გამოვა, ხო? თან აღარც იმ დროში ვცხოვრობთ, რომ უსაფრთხოდ და წყნარად შეგიძლია ბავშვი ქუჩის ეზოში გაუშვა და იყო დარწმუნებული, რომ ის იქ ფეხბურთს ითამაშებს და არა ნარკოტიკს მიიღებს, ხო? ეს ერთი ასპექტი. ამავე დროს უნდა ვაღიაროთ, რომ ნგრევა ტრადიციული განათლების სისტემის ან თვითონ სასკოლო პროგრამების ამ მიზანმიმართული პროცესია. ხა ვიღაცას ეს გონია შემთხვევით პროცესად, მაგრამ მე პირადად ბოლონიის პროცესიცა და სასკოლო პროგრამების ლიბერალიზაციაც მიზანმიმართულ პროგრამად მიმაჩნია მომავალი თაობების დეგენერაციისა და ეს აღიარებულია
ამერიკის შეერთებულ შტატებში და დასავლეთ ევროპაში წამყვანი მოაზროვნეების მიერ. აი რა აღიარებულია? Ну, მაგალითად 1950-იანი 60-იანი წლებიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში სასკოლო პროგრამების ლიბერალიზაციის საწინააღმდეგო და საპასუხოდ განვითარდა ეგრეთ წოდებული homeschooling-ის პროგრამები, რომელშიც დღესდღეობით სწავლობს 3 მილიონი ამერიკელი ბავშვი და დაახლოებით 50-60% უკეთესი მონაცემები აქვთ SAT-ის ტესტებში homeschooled ბავშვებს. Ვიდრე საჯარო სკოლებში ნასწავლ ბავშვებს. ან homeschooling-ი ძალიან ძლიერი და ძალიან კარგად განვითარებული პროგრამა არის, რომელიც სხვათაშორის ესაბამება საშინაო განათლების ტრადიციებს, ტრადიციულ საზოგადოებებში, ისეთებში როგორიც ჩვენი იყო, ან თქვათ აღმოსავლური ქრისტიანული კულტურები, იგივე რუსეთშიც. Да, швенир შედეგებს იძლევა. Მე ვიცნობ ბოდიში რომ გეჭრებილეო. და რომლებმაც Harvard-ი, კი ბატონო. აი, homeschooling-ი ხო ტუტორების ინსტიტუტი არის რა. აი, თუ გვინდა რომ ბავშვი ერთი ტუტორიც არა გყავს. არა, ერთი ტუტორიც არა გყავს. Homeschooling-ის ძირითადი კონცეფტი არის რომ ბავშვი მშობლის თანამონაწილეობით თვითონ გადის სასკოლო პროგრამას. ერთი ტუტორიც კი არ აყავს თუ კლასიკურ homeschooling-ზე ვლაპარაკობთ. და ეხლა თვათ შორის რუსეთშიც ვითარდება, ჩემი მეგობრები ამვითარებენ და ჩემი მეგობრის შვილები ორ ოჯახს ვიცნობ, რომლებიც ამ homeschooling-ში არიან. რუსეთში ეხლა დაახლოებით 200,000 ბავშვი სწავლობს homeschooling-ზე და ანუ შობლების ჩართულობით ბავშვები სწავლობს თუ ტუტორების ჩართულობით? შობელი ერთვება. არა, არა, ტუტორი არ არის იქ. შობელი ერთვება, ბავშვთან ერთად გადის პირველი კლასიდან მეათე კლასამდე ამ პროგრამას, ანუ ან мама, ან დედა რაღაცა პროცენტს თავისი დროისას უთმობს ბავშვთან ერთად ამ პროგრამის გახსენება გავლას. ეს ზრდის დედასა და შვილს ან მამასა და შვილს შორის ურთიერთობის რაოდენობას, ხარისხსა და კულტურას და ის, რასაც სკოლის პროგრამაში ბავშვი ანდომებს 6-7 საათის მონაკვეთს დაახლოებით, homeschooling-ის პირობებში გვარდება დაახლოებით 3 საათის ფარგლებში შესვენებებით და ბავშვს რჩება ბევრად მეტი დრო სპორტზე და სხვადასხვა წრეებზე. ეს ითვლება homeschooling-ის აბსოლუტურ პლუსად. ესეც ჩვენი სოციუმის და ძალიან მაგრად განვითარებული. ხო, და მე ხო მაგის ხარჯზე ხდება თქვა ამ სოციალური დეფიციტის შევსება. აი მან რამდენი შობელი გონია თვით მერვე კლასის მათემატიკას დაძლევს და ასწავლის შულს? თუ პირველიდან გაუყვება, ყველა დაძლებს. ანუ თუ აუყვება ქვევიდან და ცოტა დაძაბავს ტვინს, ნუ ბევრი დაძლებს ყოველ შემთხვევაში რა და ეხა პირდაპირ მეათე კლასზე რო დააძინოს, შეიძლება ვერ დაძლიოს, მაგრამ ნოლიდან თუ დაიწყებს და აუყვება, სასრული ადამიანი დაძლებს და დემოგრაფებმა და სოციოლოგებმა დათვალეს, რომ ეხა ძალიან ძნელია რაღაც საერთო ციფრის გამოყვანა, მაგრამ ითვლება რომ საშუალოდ, აი უკანასკნელი მონაცემები, რაც მე მინახავს, იმიტომ რომ ცოტა მაინტერესებდა ეგ თემები, მშობელი შვილთან ურთიერთობს დღეღამის განმავლობაში 7 წუთის რაოდენობით. ანუ მე არ ვთვლი იმ დროს, როცა ისინი ერთ ჭერქვეშ არიან და ერთ ცხვირი აქ პლანშეტში ჩართული და მეორე ტელევიზორს უყურებს, არამედ ესეთი აი თვალი-თვალში ურთიერთობის მე ეგეც გადამეტებულ ციფრად მიმაჩნია. მშობლების შემთხვევაში, ანუ რაკენი რავი აბა და დამთავრდა. ჭამე რამე, რავი აბა და დამთავრდა. და homeschooling-ის ძალიან დიდ პლუსად ითვლება, რომ ერთ-ერთი მშობელი, ან რიგრიგობით ორივე, იღებს თავის თავზე შვილთან ასეთი უშუალო ურთიერთობის საათს, ორს, კი არ უზის ტიუტორად, არამედ თქვათ აკონტროლებს ამ პროცესს, შედის ამ პროცესში და ბავშვთან ბევრად მეტი ურთიერთობა აქვს. ამიტომ მე არა ვარ ამის წინააღმდეგი. პირდაპირ ფაქტია, ანუ მშობლების უმრავლესობა, ვინც homeschooling-ზე ამჯობინებს შვილების გაზრდას, აი რომ გადახედოთ, თქვათ, homeschooler-ების დემოგრაფიას, ხო? ესენი არიან როგორც წესი რაღაცა ზნეობრივი სისტემის ნაწილი. არ აქვს მნიშვნელობა მართლმადიდებლური, კათოლიკური, პროტესტანტული თუ ისლამური.
ანუ ესენი არიან მშობლები, ვისაც მიაჩნიათ, რომ ეს სეკულარული გარყნილება, ხო, დაუშვებელია მათი შვილებისთვის. ჰომსკულერების აბსოლუტური უმრავლესობა არიან ტრადიციონალისტები. Კიდევ ერთხელ ამ ტერმინის ყველაზე ფართო გაგებით, რომლებიც შვილებს არ უშვებენ სკოლებში, იმიტომ რომ უნდათ რომ არიდონ ისინი ნარკოტიკებს, სექსუალურ გარყვნილებას და შეანარჩუნებინონ ის, რაც მათ აუცილებლად სჭირდებათ კარგი ოჯახების შესაქმნელად. ეს არის ძირითადი мотиваცია ეგეთი ოჯახებისა. და როგორც უკვე ვთქვი, შედეგები აკადემიური, აი მაგალითად მე ვიცნობ 10 შვილიან ოჯახს ლოს-ანჯელესიდან, რომლებიც სულ ყველა ჰომსკულერები არიან. мама არის ამერიკელი მართლმადებელი მღვდელი ამ შემთხვევაში. мама ჯოსაია ტრენჰამი, რომელმაც საოცარი სიტყვა თქვა მსოფლიო საოჯახო კონგრესზე თბილისში. და მაგისი ბიჭი ბაზელი არის ბერკლი დაამთავრა და უაღრესად წარმატებული ბიჭია აკადემიურად. ეგ არის ჰომსკულდ ბავშვი რა. და ამიტომ შეიძლება ეკითხოს რომ დაუბრუნდეთ, ხომ არ არის შესაძლებლობა რომ ჩვენ ვთქვათ არ ვატაროთ შვილების სკოლაში თეორიულად, ეხლა ჩვენთან არ არის სამწუხაროდ კანონი ჰომსკულინგის შესახებ, რაც ჩემი აზრით მისაღები არის. არა მარტო ამ მოსაზრებებით, არამედ იმიტომაც, რომ არის მთელი რიგი ოჯახებისა, რომლებსაც ვთქვათ, როგორც ჩვენ თქვი, რეგიონებში ცხოვრობენ და წვდომა კარგ სკოლაზე არ აქვთ და რომ კონდეთ კარგი პროგრამები მის ხელმისაწვდომი. მშობლების ნაწილი სიამოვნებით აირჩევდა ამას. ეს კულტურა რუსებმა მაგალითად შემანაცნობა 0-დან დაიწყეს და ეხლა 200.000-ზე მეტი ბავშვი ყავთ უკვე. დაახლოებით 7 წელი დასჭირდათ, ხო და ანუ ეს რამე სპეციალური პროგრამა აქვს თვითონ თუ რას ნიშნავს 200.000? ხო, ჰომსკულინგი რო განავითარო, შენ გწირდება შესაბამისი სახელმძღვანელოები, სავარჯიშოები, რომლებიც ონლაინ რეჟიმში შეგიძლია მიაწოდო და გამოყვებო, ასე ვთქვათ რა. მაგრამ მე სრულიადაც არ უარყოფ იმას, რომ კარგი ნორმალური სკოლაც ჩვენერი რამ არის, ხო? და თუ კი შენ შეგიძლია შექმნა ისეთი გარემო, მე არა ვარ მომხრე რომ მარტო კერძო სკოლების იმედზე ვიყოთ, მე მომხრე ვარ რომ სახელმწიფომ შეძლოს გამოსწორება საჯარო სკოლებში, არამარტო სწავლების პროცესში. კი ბატონო, თეორიულად მე მომხრე ვარ რომ ბევრი კარგი სახელმწიფო სკოლა იყოს, თუმცა პრაქტიკულად აქ ყველაზე დიდი პრობლემა არის მასშტაბებელი, ხო? მე მაგალითად, აი როგორც შენ შემთხვევაში, დედაჩემის მასშტაბებლები მასშტაბლიდნენ ხანში შესული ადამიანები, რომლებმაც ყველანაირი ინტერესი დამაკარგინეს მაგალითად ფიზიკის მიმართ, რა? და ფიზიკა აი ძალიან ისე ვარ, რომ ეხა გუგლავ რაღაცებს და ვსაუბრობ, ხო? ანუ ესეთი მასშტაბებელი ძალიან ბევრია. პირველ ექსპერიმენტულ სკოლაში, რომელიც ერთ-ერთ კარგ სკოლად ითვლებოდა მაშინაც და დღესაც. ჯო, აბარა, ძალიან სამწუხაროა, რომ აქამდე. და აი, თუ პირველ სკოლაში ისე ხდებოდა, რომ მე 80% მასშტაბებლების მაკარგინებდა სურვილს, რომ რამე მესწავლა და წარმოვიდგინე სხვა რა ხდება, ხო? რაღაც გამონაკლისები იქნება, რომ ყველაფერი კარგად არის. თუმცა აი, კითხვა ეგ არის მიზანმიმართული პოლიტიკის შედეგი. ანუ შენ ისაც შენ მიგაცნია, რომ ბუნებრივია და არაფერი არ არის შველება, სინამდვილეში არის ლიბერალური რესპუბლიკის დამღუპველი პოლიტიკის შედეგი. იმიტომ რომ მთელი ამ წლების განმავლობაში რესურსები განათლების სამინისტროსი იხარჯება არა იმაზე, რომ მოხდეს მიზანმიმართული ტრეინინგი და ხარისხის აწევა აკადემიური ნამდვილი ტრადიციული საგნებისა, ფილოლოგიური საგნები იქნება ეს ჰუმანიტარული თუ ტექნიკური, არამედ იმისთვის, რომ ეს ბადე ჩაჩოჩდეს და შეივსოს ეგრეთ წოდებული სამოქალაქო განათლების უაზრო საგნებით, რომლებიც ზრდიან ახალ მოქალაქეს, ლიბერალ მოქალაქეს. ანუ შენ რო უბრალოდ ბადეს შეხედო, მე ცოტა ვერ ყვევი მაგაში და შეადარო წლების მიხედვით, რა ხდება ამ ბადეში, ხო? ხდება აკადემიური ნაწილის ქაოტიზაცია, უაზრო დაძაბვა, გადატვირთვა, გაუთავებელი ცვლილება სახელმძღვანელოებისა და სრული ქაოსის უფევს. ჩვენ დროს, როცა ვსწავლობდით, სახელმძღვანელოების ხელიდან ხელში გადადიოდა და წლიდან წლამდე არ იცვლებოდა. მე-6 კლასის მათემატიკის სახელმძღვანელო დადგენილი იყო
და ჩემი თქვა უფროსი ძმა 4 წლით უფროსი მიტოვებდა მე და მე მე იმას ხმარობდი როცა მე 6 კლასს გავდიოდი იმიტომ რომ მათემატიკაში არაფერი არ იცვლება და მაგ მათემატიკა ნასწავლმა ბრინმა შექმნა Google-ი და Silicon Valley-ში მიაღწია დიდ წარმატებებს მე როცა IT კომპანიის თანამფლობელი ვიყავი რუსეთში ინდოეთში ჩავედი და ბანგალორში და მუმბაიში წამყვან IT კომპანიებს ხვდებოდი, როგორებიც არის Tata Consulting და ასე შემდეგ, არა აქვს ახლა ამას მნიშვნელობა და იქ უფროსი ინდუსი პროგრამისტები მეკითხებოდნენ, სად დაიკარგა ყოფილი საბჭოთა კავშირის მათემატიკური სკოლაო, იმიტომ რომ ჩვენ თქვენგან სწავლობდითო მათემატიკასაცო და ჭადრაკის თამაშსაცო. Да, амито иго рагаца классикури школа, რომელიც ძინამდვილეში გერმანული განათლების სისტემის გადმომღერება იყო რუსულ იმპერიაში და მეორე კომუნისტებმა ის დაამახინჯეს, მაგრამ ათუ ინფორმით მაინც შეინარჩუნეს, რომელიც ინერციულად ჩვენ მოყვებოდა. Да, ხარისხის სწავლებისა, იქ იყო შეუდავრებლად უფრო მაღალი, მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ორი უმაღლესი განათლება მაქვს, ოფიციალური მიღებული ტრაბახით არ ვამბობ და ორი კიდე არაოფიციალური. ღვთისმეტყველებასა და ფილოსოფიაში, ანუ გეოფიზიკისა და ბიზნეს ადმინისტრირების გარდა. და მთელი ცხოვრება მაგ სწავლაში ვარ, ეხლაც ეს უბედურება რომ დამემართა და კედლებზე გავდიოდი ამ ქიმიოთერაპიისას ტკივილისაგან, ამეკეთებინა და ახალი უცხოენი სწავლა დავიწყე. რო არ გავგიჟებულიყავი, ხო? ანუ მე სწავლობ და სულ მაინტერესებს და ჩემთვის აბსოლუტურად ცხადია, ჩემო პავლე, რომ მიუხედავად ერთის ხრივ თითქოს ტექნიკური პროგრესისა, რომელიც ჩვენ გვაძლევს მეტ და მეტ საშუალებებს ინფორმაციის მიმოცვლისა, ინფორმაციის წვდომისა, მიდის აშკარა დეგრადაცია აზროვნებისა და აშკარა მიზანმიმართული, მინდა ამას ხაზი გაუსვა. ჩამონგრევა განათლების ხარისხისა, არა მარტო საქართველოში, საქართველო უბრალოდ ნაფოტია მაგ უზარმაზარი მდინარისა, რომელიც ახლა დეკადანს და დეგრადაციას განიცდის დასავლურ სამწუხაროდ ცივილიზაციაში. ხო, ძალიან რთულად არის საქმე განათლებაში და მე პრაქტიკულად გამოსავალს ვერ ხედავ მანდ. თუ არა, აი მაგალითად მე ხარა, ჩემი ძლია ამ კონკრეტულ შემთხვევაში არის რომ აი ტექნიკური განათლება, რასაც არ გულისხმობ მაგალითად ტექნიკურ საგნებს კლასიკური გაგებით, უფრო ციფრული განათლების მიმართულებით, მოვნახოთ საუკეთესო ადამიანები საქართველოში, რომლებსაც მაგალითად კარგად ესმით ბლოკჩეინ ტექნოლოგიები, კარგად ესმით პროგრამირების საფუძვლები, კარგად ესმით აი თუნდაც ეს ახალი მიმართულებები, ხო ეს მეტავერსი, NFT და ასე შემდეგ. და მოუყვანოთ ადამიანებს ესეთი მასშტაბლებლები, ვისაც უბრალოდ აი არ ვიცი ხა ისეთი ხალხი რომ მემყოლოდა სკოლაში, მართლა ყველაფერს მოვისმედი მათგან რა და ამავე დროს აი ჩემთვის იდეალურ სკოლას გავაკეთებ და ამას ხელმისაწვდომს გავხდი მე რე სხვა ადამიანებისთვის რა. ალბათ ეს იყო შენი აზრიც კიკეთის სკოლის გაკეთების ეს ხო? ანუ ძალიან არ მინდა რომ სკოლის ის გავაგრძელო თურმე შეჯამებისთვის კიდე თქვა შეიძლება თუ არა მე უკვე უმაღლეს განათლებაზე მინდა გადავიდე ძალიან მოკლედ. სიამოვნებით მე ესე ვიტყოდი რომ აი ეს გაყოფა ტვინის ნახევარსფეროებად და მინიჭება რაღაცა მიდრეკილებებისა ბევრად უფრო გვიანდელი პროცესია. ყოველ შემთხვევაში სასკოლო დონეზე კაი მოსწავლე, კაი მოსწავლეა, ხუთოსანი, ხო? და ანტიკურ, თქვა, ცენტრებში ნამდვილი განათლებისა ეს ცოდნა იყო ჰოლისტური, ანუ ფიზიკური განვითარებაცა და გონებრივი სრული განვითარებაც არავის აზრად არ მოსვლია, რომ გაეყო ერთმანეთისაგან და უდიდესი ჰუმანიტარული მოაზროვნეები ამავე დროს იყვნენ უდიდესი ტექნიკური მოაზროვნეები. პლატონის აკადემიაში, აკადემოსის ბაღში წარწერა იყო, ვინც გეომეტრია არ იცის, არ შემოვიდესო, ხო? და ლეიბნიცი, მე არც ვიცი, უფრო დიდი ფილოსოფოსია თუ უფრო დიდი მათემატიკოსია. და აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ გვინდა რომ დავიწყოთ რენესანსი და მე მჯერა რომ ეს შესაძლებელია ჩვენის თანაკულტურის ერში. ჩვენ თუ გვინდა რომ დავიწყოთ ისევ აღორძინება განათლების ხარისხისა,
თქვენ ჰოლისტურად უნდა მიუდგეთ მას და პირველ რიგში გავაძლიეროთ გადამზადება და მომზადება და უცხოეთიდან მოწვევა მასშტაბლებისა, რომლებიც ფუნდამენტალურ განათლებას მისცემენ ბავშვებს მათი ასაკის შესაბამის. მე მაგალითად ზედა კლასებში, აი მერვე კლასიდან პლუს დავაბრუნებდი ფილოსოფიის ელემენტების სწავლებას, იმიტომ რომ თუ სწორად ასწავლინ, მაგაზე საინტერესო არაფერი არ არსებობს, ხო? ისტორიის სწავლებას საერთოდ სხვა ლიანდაგებზე დავაბრუნებდი და რა თქმა უნდა, ამასთან ერთად გავაძლიერებდი უცხო ენების და ტექნიკური საგნების სწავლებას და საერთოდ ამოვყრიდი აკადემიური ბადიდან, აი ამ შუქნიშანი როგორ ვიცნოთ და კბილები როგორ გავიხეხოთ და ესა აპატიეთ და რაღაც პრეზერვატივი როგორ ვიხმაროთ. ეგ მხოლოდ მიზანმიმართულად ანგრევს განათლების სისტემას და მერე უკვე რა უნდა გაკეთდეს უმაღლესი განათლების სისტემაში, თუ გნებავს ამაზე ცალკე ვილაპარაკოთ.